როგორია ოჯახში დასაქმებული ადამიანების შრომის პრაქტიკა? რა გამოწვევებს აწყდებიან ისინი? რა პასუხისმგებლობები აკისრიათ დამსაქმებლებს და თავად დასაქმებულებს რა უფლებები ბერკეტებით შეუძლიათ სარგებლობა? ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს საოჯახო შრომის მკვლევარი და საქართველოს ძიძების ასოციაციის თანადამფუძნებელი ინა ჩარკვიანი იქნება ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა ინტერვიუში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. Да, რომ დავიწყოთ, როგორია პრაქტიკა საქართველოში ოჯახში დასაქმებული ადამიანებისთვის და უფლებების დაცვის კუთხით, თქვათ, რა პრობლემებს აწყდებიან ისინი? არაფორმალური შრომის შემთხვევაში სახელმწიფო ვერ ხედავს შრომელებს. შესაბამისად, შრომის გარემოებები და პირობები დამოკიდებულია ორმხრივ შეთანხმებაზე და ურთიერთობებზე, რომელიც ყალიბდება დამსაქმებელსა და დასაქმებულს შორის. რაც თავის მხრივ აჩენს მოკლედ მოწყვაცხდის დასაქმებულს, გამომდინარე იქიდან, რომ თუ არა აქვს დასაქმებულს შესაბამისი უნარები იმისთვის, რომ მართოს შრომის პირობა, მაგალითად მიუთითოს დამსაქმებელს, თუ ის არ ღვევს რაღაც კონკრეტულ შეთანხმებას, მაშინ გამოდის, რომ ის ყოველთვის მოთმინების რეჟიმში ცხოვრობს და მუშაობს და ესეთი შემთხვევები ხშირი გვაქვს. 2019 წელს, როცა ძიძების შესახებ ვაკეთებდი კვლევას, მაშინ მივხვდი პირველად, რომ ეს ადამიანები როგორც წესი მოთმინების რეჟიმში მუშაობენ. გამომდინარე იქიდან, რომ მათ არა აქვთ ხელშეკრულება, მათ არა აქვთ წერილობითი შეთანხმება, რასაც უშუალოდ შეახსენებდნენ მშობლებს. არ ჰქონდათ უბრალოდ ასეთი შეთანხმება, რომ მოკლედ ირღვეოდა შრომითი უფლებები. მე გაჩნდა ისეთი შესაძლებლობა, რომლის ფარგლებშიც მოკლედ გამოთქვეს ამ ადამიანებმა მობილიზების სურვილი, შესაბამისად გავერთიანდით, დავარსეთ ძიძებთან ერთად ეს საქართველოს ძიძების ასოციაცია, რომელსაც აქამდე ჰქონდა მცდელობები მცირე ინტერვენციების ამ ბუნებრივად შექმნილ არაფორმალურ შრომის პირობებში, ხო? ანუ ჩვენ შევქმნით ხელშეკრულება, რომელიც მთლიანად ითვალისწინებს საოჯახო შრომის სპეციფიკას და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოკლედ ამ ადამიანებს დღეს აქვთ წვდომა დოკუმენტზე, რომელიც შეუძლიათ გამოიყენონ როგორც შაბლონი, სადაც ყველა პირობა აღწერილია, ისაც როგორც წესი ზეპირი შეთანხმების დროს გამორჩება თხოლმე, ან დავიწყებულია, ან ვერ გაითვალისწინებს ვერც დასაქმებული და ვერც დამსაქმებელი. ამავე დროს ხელშეკრულება ითვალისწინებს იმ პასუხისმგებლობებსაც, რომელიც ძიძებს და ოჯახში დასაქმებულ ქალებს აქვთ ოჯახებში ბავშვებთან ურთიერთობისას. და შესაბამისად დოკუმენტი ორივე მხარისთვის ხელსაყრელია, როგორც დასაქმებულისთვის, ისე დამსაქმებლისთვის. იმისთვის, რომ გადაცდომები ნაკლები იყოს, ერთმანეთს შეახსენონ თავიანთი პასუხისმგებლობების შესახებ, ან გამოუვალ სიტუაციაში, თუ ვერ გვარდება ამგვარი ორმხრივი თანამშრომლობის საფუძველზე, რომ გაიმართო შრომის პირობა, მაშინ არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელთანაც დავის წარმოება შეუძლიათ და ხელშეკრულება ამისთვის ბევრად ამარტივებს ამ პირობას, იმიტომ რომ ხელშეკრულება არის დოკუმენტი, სადაც წერილობით, ორმხრივი შეთანხმებით ხელშეკრულების, ანუ ხელმოწერის საფუძველზე მტკიცდება, რომ აი ამ პირობებზე შეთანხმდნენ და მე უკვე შესაძლებელია, რომ პირობა დაირღვა ან ერთი მხარის მიერ, ან მეორე მხარის მიერ. ამ სფეროში ხშირად ვაწყდებით, რომ ხელშეკრულებები გაფორმებული არ არის დასაქმებულსა და დამსაქმებელს შორის. ამ შემთხვევაში, თუ სახეზია შრომითი უფლებების დარღვევა, როგორ შეუძლია დასაქმებულს, რომ დაიცვას თავისი უფლებები? როგორც აღნიშნეთ, ხელშეკრულების არსებობის შემთხვევაში თავისთავად უფრო მარტივია სიმართლის დამტკიცება. თუ არ აქვთ ეს ხელშეკრულება, მაშინ რა სამართლებრივი ბერკეტი გააჩნიათ მათ? ხელშეკრულება არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი ამისთვის, როგორც თქვენ თქვით, თუ ზეპირია შეთანხმება და როგორც წესი ზეპირია შეთანხმება ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რთული ხდება მტკიცება იმისა, რაზე შეთანხმდნენ. ამ შემთხვევაში, ანუ ერთადერთი საფუძველი, რომელიც შეიძლება როგორც მტკიცებულებად იყოს წარმოდგენილი, არის ნებისმიერი წერილობითი არც დოკუმენტი. შეიძლება იყოს მიმოწერა, ან შეიძლება იყოს არც
უბრალოდ ხელით ნაწერი, არ ვიცი, რაღაც კონკრეტული შეთანხმება, რომელიც უბრალოდ როგორც მტკიცებულება ისე გამოდგება, ხო? ან მაშინ უნდა იყოს არსებობდეს მოწმე, რომელიც დაამოწმებს, რომ მოკეთ მტკიცების ტვირთი ძალიან რთულდება და მაშინ როცა ხელშეკრულება სადავოს აღარ ხდის ამ საკითხს. ორმხრივი შეთანხმებას ბევრი რამ ართულებს, მოკლედ, როცა სხვის პირად სივრცეში შედიხარ სამუშაოდ, როცა ეს არ არის შენი ფორმალური სამუშაო ადგილი, როცა სახლში შრომობ, ხო? შენ გიწევს არა მხოლოდ შეასრულო შენი ვალდებულებები, ასე ვთქვათ, რომ მაგალითად ბავშვი აბანაო, გააზეირნო, აჭამო და ასე შემდეგ, არამედ გაითვალისწინო ყველა ის ემოციური დამოკიდებულება, რომელიც არსებობს ბავშვთან, მშობელთან, არ ვიცი, ნათესავთან, სტუმართან. ანუ ეს არის ძალიან მრავალწახნაგიანი ემოციური შრომა, რომელიც ხშირად უფრო კიდევ უფრო დიდ ტვირთად იქცევა ხოლმე ამ ადამიანებისთვის, ვიდრე ფიზიკური შრომა, ვიდრე პასუხისმგებლობების ტექნიკურად შესრულება, ხო? იმიტომ რომ ზრუნვის შრომა ზოგადად რითხასიათდება, ხო, მეორე ადამიანზე ზრუნვით, რომელიც ხშირად სიყვარულთან, მეგობრობასთან არის დაკავშირებული, ხო? როცა იქ არანაირი, ასე ვთქვათ, შუამავალი არ არსებობს, შუამავალში უგულისხმოთ ფორმალურ შეთანხმებას, ხო? ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეს ხელშეკრულება. როცა ეს ყველაფერი მორღვეულია, მაშინ ერთადერთი რაზეც რისკენაც მიილტვის ამ შემთხვევაში დასაქმებული არის კეთილგანწყობის მოპოვება დამსაქმებლის მხრიდან, იმიტომ რომ თუ კეთილგანწყობა არ გაქვს მისი, ხო, შენ არაფერი არ გიცავს, შეიძლება ხვალ უბრალოდ გაგათავისუფლონ სამსახურიდან და დარჩე ყველანაირი, ან შენ გახდე იძულებული ისეთი დავა გადახდეს და უშვათ მშობელთან, ხო? შენ არ გიცავს არც უმუშევრობის დაზღვევა, არც არანაირი ბერკეტი, ანუ არც მას არ შემოგთავაზებენ, რომ დავუშვათ ერთი თვე მოგცენ დრო იმისთვის, რომ ახალი სამსახური მოძებნო. ანუ ყველა შემთხვევაში სამსახურის დაკარგვა დაკავშირებულია დასაქმებულის დაზარალებასთან, ანუ პირდაპირ პროპორციულია. ანუ ალბათ ხშირ შემთხვევაში დამსაქმებელთანაც და მასაც უწევს ახალ ურთიერთობაში შესვლა, მაგრამ ოჯახში დასაქმებულები ხშირად საუბრობენ მაგალითად შიშზე. ამ შიშის გადალახვა და ამ სტრესთან ყოველი ახალი სტრესის გამკლავება მათთვის უფრო დიდი გამოწვევაა ხოლმე. რადგანაც ხელშეკრულებაზე ვსაუბრობთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ შეადგინეთ ეგრეთ წოდებული შაბლონი, სადაც გაწერილია, რითიც უნდა იხამწვანელონ. რეკომენდაციების სახით, მაინც რომ გაუზიაროთ მაყურებელს, თქვათ, რას უნდა მიაქციონ ყურადღება ხელშეკრულების შედგენისას. ხელშეკრულებაში, როგორც წესი, განისაზღვრება სამუშაო დრო და მნიშვნელოვანია, რომ განისაზღვრო სამუშაო დრო, განისაზღვრება სამუშაო ადგილი და იმისთვის, რომ ყოველი ანუ ადგილის ცვლილება ამ შემთხვევაში ხდება ახალი შეთანხმების საფუძველი. განისაზღვრება ის, რომ ოჯახში დასაქმებულებს ეკუთვნით დასვენება საჯარო დასვენების დღეებში, მაგალითად. ასევე და ეს დღეები გაწერილია, რომელია საჯარო დასვენების დღეები, იმიტომ რომ ვიცით, რომ ხშირ შემთხვევაში არისვენებენ ოჯახში დასაქმებულები საყოველთაო დასვენების პერიოდში. ასევე გაწერილია ის, რომ ოჯახში დასაქმებულებს ჩვენი შრომის კოდექსის მიხედვით ეკუთვნით 24 კალენდარული დღე შვებულება, ეს ანაზღაურება შვებულებაზეა საუბარი, და ასევე ეკუთვნით ავადობის შემთხვევაში შვებულება, ხო? ანუ ხშირია მაგალითად ვიდის დროს ქონდა შემთხვევები, როცა ავადმყოფობის საფუძველზე უბრალოდ ათავისუფლებდნენ ძიძებს და რჩებოდნენ ჰაერში, ან იყო ისე, რომ ოჯახი როცა ავად იყო, აიძულებდნენ სამწუხაროდ ოჯახში დასაქმებულებს, რომ ზედამხედველობა გაეწია, ისინი შემდეგ ავადდებოდნენ და უფრო რთულ მდგომარეობაში ასრულებდნენ ხოლმე პანდემიას და ამ პერიოდს, ამ რთულ პერიოდს, ვიდრე დამსაქმებლები თვითონ, იმიტომ რომ ისინი ავადმყოფობის პერიოდში ზრუნავდნენ სხვა. ხო, არაერთი ასეთი შემთხვევა იყო. ამ ყველაფერმა მოკლედ, აი ამ შემთხვევაში, როცა ხელშეკრულებაში გაწერილია, ხო, რომ ადამიანს ამ შემთხვევაში ძიძას ეკუთვნოდა შვებულება, როცა ავად არის, ანუ ბევრად მარტივი იქნებოდა, რომ პასუხი დაებრუნებია, რომ ანუ მეც ამ შემთხვევაში დასვენება მერგება, ხო? აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ხშირად არის იწევს ხოლმე ხელშეკრულებაზე საუბარი და ამ უფლებებზე, შრომით უფლებებზე საუბარი, მშობლების გაღიზიანებას. და ეს სრულიად გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენი შრომის ბაზარი, ჩვენი მოკლედ საქართველოში ზოგადად შრომის ბაზარია ძალიან
დისკრიმინირებელი ადამიანების, ხო? და შრომითი უფლებები ძალიან შელახულია და შევიწროებულები ვართ დამსაქმებლების მხრიდან ხშირად, ხო? ისევე როგორც იმიტომ აგვიანებს დედა 1 საათით და 2 საათით სახლში, რომ ისიც მეტ დროს ატარებს ხშირად სამსახურში, ასეთი შემთხვევებიც ხშირია და ამ დროს არ აქვთ პასუხი, ანუ მე რა უნდა გავაკეთო, როცა ჩემი დამსაქმებელიც 2 საათით მეც მაჩერებს სამსახურში, მაშინ რაც მე 8 საათიანი სამუშაო დღე მეკუთვნის, ხო? ჩემი პასუხი იქნება ამაზე, რომ თქვენც უნდა შეეწინააღმდეგოთ. ანუ თქვენც უნდა მოითხოვოთ თქვენი უფლებების დაცვა, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. თუ დამსაქმებლის უფლება არ იქნება პირველ რიგში დაცული, ვერ იქნება შენარჩუნებული და ვერ იქნება გამართული საოჯახო მშრომელის უფლება. გასაგებია, მადლობა ძალიან დიდი ინტერვიუსთვის. იმედია, ეს ჩანაწერიც ხელს შეუწყობს ცნობიერების ამაღლებას და საოჯახო შრომის უკეთესი პრაქტიკის დანერგვას. მადლობა.